მე სულავა 1 და 8 120 მყავს ისე ნათლევი, რომ ძმაო კორპუსზე მეტი ვერ ამომიღო. ადამიანზე BMW-ს ლოგოებს დაარტყავ ერთი წელი? ზანოსი რომელია? BMW და შებაძული ამ კაცს თავი, ახლა არაფრის გულისთვის. ხელი არ მოტეხო თავი. 1 2 3. შენ გამოდი დრაგზე, ან შენ გამოდი დრაგზე. ეხა არის მთავარი ზარიადი. სულავა vs Mercedes. გამაზა რობოტმა. სიჩქარე? რობოტმა გამაზა, ფიქრე. რა კერაა რობოტი? კარობკაში აი ეგაა თქვენი AI და ის. ასილი არის და ჩვენ ვიგებთ, ხო? ატმოს ფინალი, აქ ჩვენ უნდა მდგარიყავით წესით. ისმის? ეხა დრაგი დაიწყო, მაგრამ ჩვენი ვიდეოსთვის ვნახავთ ბოლო ფინალეს, ნახევარფინალეს გადავიღებთ რა. ეხა ტოპ 8, ტოპ 16 და რაღაცეები მიდის და ეს ძალიან ვისაც ძალიან გაინტერესებს, შეგიძლიათ ლაივს უყუროთ და ესეთი განსაკუთრებული გარბანები რო იქნება, მერე იქ ვიდგებით და განახებთ ახლოდან რა ხდება. არხის წარმდგენია სპორტული საინფორმაციო პორტალი კროკოჯი, ასევე ჩვენი პარტნიორი ელფი. ჩამოვედით დრაგზე. ოპა! სერიოზული დრაგებია უკვე. M5 და Mercedes-ი, მაგრამ Mercedes გაასწრებს ეს შემთხვევა ჩემი აზრით. დღეს შეიძლება ნაკლები დრაგი იყოს და მეტი აი ეს კაცი რა გადაიღე ერთი ეს და ხო და ეს და ჩვენი ფავორიტი ჯირა. აი ესე შენი ბაჭია დაიტრიე, ხო? ბიჭო, შენ მანქანას ვეძებდი სად არის? არა. ხეში მის მანქანა. არა. ბრუციანი ხარ? აი წითელი სტოძო აღენია ძმა. წითელი სტოძო? დალტონიკი ხარ შენ ჩემა? მერე ყველა ჩემია. არ იცი ყველა მერსედესი ამისი როა? ბიჭო, თქვენგან ერთად დგომას არავინ არ ელოდებოდა რა. და პახოდუმე შუაში და რა ხდება, აბა? ბიჭო, face-off-ი გააკეთე. ეხა მე ვასწავლი BMW-ს როგორ უნდა გაასწროს და ეს მასწავლის მერსედესს როგორ უნდა გაასწროს. აქეთ იქით 64 შუაში 12 და 9-ში დადიხარ, ვის უნდა გაასწრო? 12 და 1-ში დავდივარ ძმაო. ცუდი საბურავი და ეხა ვნახოთ რა იქნება. კაი, 12 და 0. ბიჭო, ხო იცი აბანო აქ არის. აქ არის შუქნიშანი. ამაზე დაგუგლო ხოლმე ChatGPT-ს საკითხო ამის. აქ არის შუქნიშანი რა. როდის დაძრავ? თორე იარე 13 წამში. რამდენი ხო, დაძრა? ფეხს როგორ მიაჭერ? რეაქცია როგორი გექნება, როგორ მოგიჭერს ერთი ადგილი? აი აქ რაზე უნდა მოგიჭიროს? რაზე უნდა მოგიჭიროს? აი რა გავი. აუ დრიფტი კი არ არის, შენ ჩემ მოწმე და შენ ეს უფრო ეს რო დრიფტაობდა, მაშინ შენ რას აკეთებდი? იგივეს. ამას ის ქონდა ბერნაუთების ჩელენჯი ქონდა იმაზე, აგლაძეზე მახსოვს. არა, მარტო აგლაძეზე. არა, რა იქ არის. ეგ შენ კომპაქტით რო იყავი, მაშინ ქონდა, მე მუქთა საბურავები რომ მქონდა, თორე კომპაქტი სად ვიყავი? შენ რო კომპაქტი ყავდა, მე მაგ დროს ელიავაზე უფუგავდი და რა კომპაქტი რა კომპაქტი? ეს არ ყავდა კომპაქტი 38 მყავდა. 36 იყო. გურჯი იყო 2 და 8. რა ეს 46 ყავდა შენ ჩემა რა ნაგელი. ნამდვილი მანქანა მყავდა. შენ თუ მანქანების ცნობა იცოდე. ეს 46 ემი მყავდა შენ ჩემ აგლაძეზე რო მანამდეც გეუნები. მანამდე 36 ხო მყავდა. და მაგას გეუნები მე შენ რო 100 რო ქონდა რომელი 36 ვიცი მახსოვს რო ეგონა ჩქარი მანქანა რო იყო. არ იყო? სულავამ გამიკეთა. რა იყო ბიჭო, აი. სულავას გავასწარი M3-ზე. M3-ზე. და მეორე დღეს გაყიდა მანქანა. და იცი როგორ გავასწარი? თვითონ გამიკეთა შენ ჩემა ის სოროკის შემშემი და რაღაცეები თვითონ. სულავას M3 როცა ყავდა, მე ვგაზავდი და მაგ M3-ის გასწრები არავინ არ ის იყო. ლურჯია, აი არა, 36 რო მყავდა, შავი 3 და 0. ბიჭო, ეგ მანქანა აი, მანქანა იყო. მანქანა იყო. გამოვიდა ვაჟაზე. მომისმინე? გასწარი? აი შეხედე, მე სულავა 1 და 8 120 მყავს ისე ნათლევი, რომ ძმაო კორპუსზე მეტი ვერ ამომიღო. ბუქსირით მათრია რა. ეგ სრათება. იმინა გამოდიოდა, მაგრამ ვერა. ბიჭო, თქვენი დრაგის ნახვა უნდა ყველას. და მანქანები არც ეს არ გიწყობთ ხოლმე. წამო ფეხით გავდრაგოთ. ვერ გამ მაგრა გარბის პოზიცია. მოკლედ, ხო რას მოგცემ? გინდა ერთი ნაბიჯი წინ დაგაყენე. ხუცოს რა უქნა იცი დღეს? წამო, ერთი ნაბიჯი წინ ვაყენე. მაგრა გაგასწრებ. წამო. ეგ გეუბნები მაგრა გარბის ხუცო ათრია იმ დღეს მაგრა. იზნახე იმაში გაგა. 1 2 3. კიდევ გაიქცა იქ. ის კიდევ გაიქცა. გაიქცა. ბავშვი დაავტრი. წააღირავ. მაღალში გავიდა მაღალში. ბიჭო მაღლებში გავიდა. ეგ ნამაკლია ეხლა ვიღაც მერვაში გამატიებს. მაღლებში გავიდა. ფეხს მოვიჭრი აი აქ ბიჭო. მოდი დამიდექი ჩემი დედა. მაგრა გარბის. პასტატი. აი, აძინო! პასტატი. აი, აძინო, ფეხით გამასწრო, გა. ფეხით გაგასწარი? იმ დღეს ესე მანქანით დაგაკელი? ა? აა, შალი. რა ნაკლია, ბიჭო, რა მანქანით დამაკელი? მოდი საცაგი. მე ვიცი როგორ ვაფშე მე მანქანით რატო არ ვარ, იცი მოსული? შენ მაგით თუ არ ვარ მითხარი, მეც. შენ მითხარი, რომ ოპა, მაჩიტა გაიჩიტა. შენ მითხარი რომ მე ევროპაში მივდივარო? ხო, შენ მე გითხარი შენ რო იქნები იქ ევროპაში გადავიკვეთოთ მეთქი. ხო, ეხა ორივე აქ ვარ და ორივე მანქანა. თან შენც ორი მანქანა გყავს. მეც ორი მყავს. ეხა მესამეს ავად. მე იცი რას ვაწყობდი? ეხა ეს ვიდეო დაიდება, მაგრამ ამის მერე პროექტი და შენი წლოვანების მანქანას ვაწყობდი ხულიგანკას და შენივე წლოვანებით გამესწრო და შენი ბიჭო, მე ხო გითხარი, შენ მაგ ხულოთი მე ვერ გამასწრებ. რატო შენ? მაგ ძრავით თუ ჩამბერავი ინსტრუმენტი არ დააყენე, ჩემთან შანსი რეალობიდან გამომდინარე არა გაქვს. მე მინდა რომ რა თქმა უნდა გაგასწრო. ისევე ჩაუბერო ეგ არ არის, ბიჭო, ნახე, შეუძლებელი არაფერი არ არის. შეიძლება რამე მოხდეს, რომ დაიძინო, დუხავს თავისი ჭკუით. რომ დაიძინო და აი საკუთარ სიზმარში რო ეცადო რომ გამასწრო, მაგრამ იქაც მე გაგასწრებ. აი იმენა შენ საკუთარ სიზმარში მოვალ და მანდაც გაგასწრებ. ეხა სიზმარშია, გავაღვიძეთ. ხო და მომისმინე, გინდა მაგარი რაღაცა შემოგთავაზო? აუ, ტუღუში მოდის გავიწიეთ. შენ ხო ეს ორგანიზატორებმა მოდი რა, ეს გადაიღე, რა გინდა ძმაო, რა ვერ გადავალ. არა მონაწილეები. მედია. მომისმინე. ეხა მაგარ რაღაცა შემოგთავაზებ რა უნდა ეხა? მიდი რა რაზე გინდა? აა ხალხს გავერიდოთ მოდი რომ რამე არ მოხდეს. ვინა ბიჭო, BMW-ში რო გამასწროს. აი. BMW-ში რო გამასწროს, აი ეგ მოვიჭრი თავს, აი შენ ჩემას სულ არ ხარ გასწრებული, დიდი ამბავია, გაჩერდი. მომისმინე. აი ეს ვერ გავიგე BMW-ში კი არ თუ ისა რა ქვია. მე აი ნახე რა ვათრიე? აუ მაგარი ვათრიე იმენა. ძმა. ფეხით შეჩემ. დაჟე მანქანით ვერ გასწრებ, მანქანით ვერ გასწრებ, ხო და მოდი ფეხით გაგასწრებ. მანქანით ხო გავკარგე? ფეხით, ხო, შეჩემ. მიჭერ და ისე დავკარგე. სამი ფეხი აქვს. გვერდულად გავრბოდი ისე გავკარგე. ბავშვი ჩაითრია პა. ბავშვი ათრია. მომისმინე. აი უყურე. მიდი რაღაც ისა აქვს. ხო ხარ დრიფტერი? დრიფტერი არ ვარ. დრიფტერი, ხო უყურე. რა ქვია? ხო ყავს ჩქარი დრიფტის მანქანა. მე მყავს ჩქარი დრაგის მანქანა. მოდი შევხვდეთ ნეიტრალურ ტერიტორიაზე და ზანოში დამეწიე. მოდი. ადგილიდან. აი, მოდი რა გავაკეთოთ. 400 მეტრი ხო არის? ხო. 400 მეტრი ისე უნდა გაიარო რომ არ გასწორდე. მომისმინე. მე გთავაზობ ჩელენჯს, შენ არა. მე გთავაზობ. შეჩემა ისეც მეორე მე გეუბნები რომ ზანოში ვერ დამეწევი. ზანოში ვერ დაგე რაღაც სიტყვაში მარტო. არაფერს არ გასწორ. აი თუნდაც აი მოსახვევიდან 60-ით გამოვალთ ორივე. ხო. მოვწყდებით. ხო. და რო დავიწყე, ანუ როგორც კი მოვწყდებით, ხო? ჩავაფარებ მეც, ჩავაფარებ შენც და დამეწიე. 200 210-ს ავიღებ მე ზანოში. არა, რამე საერთოდ არ მაინტერესებს. აი იქიდან გამოვალთ და ფინიშის ხაზამდე ვინ მალე მივა. ქართველი ხო ხარ? ნეიტრალურზე თავიდან ხო? ქართველი. მე ვერ გავიგე რას რა. უყურე. ნეიტრალურზე რას ნიშნავს? აქ დამღაბული დადგება და იქიდან გარბის. რაღაცას მატყუებს მე. ქართული. ჩატ ჯი პი ტის უნდა კითხვა. მითხარ. ბიჭო, შეხედე აი აგერ აი ეს გზა. ხო. აი ამ გზაზე მებაზრე. სადამდე ავიღო? აი აქამდე აიღე. ეს ფინიში არა. აი ეს ფინიში რა 400 მეტრი რაც არის. მანქანა საბურავი არ მეყობა. უყურე. აი ეს ეხლა აი ბოლო მე მოხსე მივწაბურავს და გეყოფა. კაროჩე, აი ტრიბუნების ბოლომდე. აი ამ ტრიბუნების ბოლომდე. იქიდან გამოვალთ? იქიდან გამოვალთ. დოსააფიდან გამოვალთ? აი ამ რა ქვია, საბურავების ტრიბუნის ბოლომდე. მე ზანოში ვიდგები და დამეწიე. ზანოსით დამეწიე. მანქანა იდგება ზანო, შენ არა, მანქანა. აუ, შენ ნუ ხარ, ბიჭო, იაღოველებს, ნუ გევასებათ ეს რაღაცები. მანქანაზე ველაპარაკები, აბა ფეხით ხო ხედავ რომ შანსი არ არის. შენ შეიძლება მანქანაში რო გაგასწროთ ხო კითხე დრიფტში. ხო, რო გაგასწრო. რო გაგასწრო. ვაღიარებ. მაშინ ეგეთი მაზიანი. რო გაგასწრო. მე შენ მერსედესზე, ბიძინაზე. BMW ბიძინაზე? აბა. ბიძინას ხო არ გაკადრებ, ბიჭო, ბიძინა სხვაგან არის. კაი, ადამიანად გეუნები. ადამიანზე BMW-ს ლოგოებს დაარტყავ ერთი წელი? არა, ძმა. აბა მაშინ მე ნახე ყველაფერს ჩამოვდივარ. შეხედე. შენც ეგ გამოდი ძმა. ანუ ყველაფერს ჩამოდი ხარ? ანუ რო გაგასწრო დრიფტს თავს დაანებებ? დრიფტს თავს დავანებებ. ანუ დასანებებელი მექნება შენ ჩემმა რო გამასწრო. დაანებებ? ხო, ეგრე გამა. ანუ ეგეთი ჩელენჯი გინდა? არა, ეს მერსედესი მე ყველაფერზე მოყვები. ანუ მე ბიჭო, მე მაგას მე რაც მინდა ერთად მე მაგას არ ვიზამ რომ შენ დრიფტს თავი დაგანებებინო. არა. აი, არა, არ მინდა. და ეს მერსედესის ნაკებს მიაგროვს მე არა, არა, მე უფრო მაგარი შენ რაც გინდა აირჩიე, მე რაც მინდა ეგ არის. შეხედე. მე თუ დამეწიე ზანოში, თუ დამეწიე ზანოში. დავიტარე გაგასწარი შენ. გაგასწარი. უკვე გაგასწარი. უკვე გამიარა. კაროჩე, თუ დამეწიე ზანოში, თუ დამეწიე ზანოში. ხო. მოვალ? მაინტერესებს ზამთორე. ე თავის წაგების იმასა თვითონ გეგმავს ეგ აღარ დავა. შენ შეჭიმა რომ მოიგებ ეგ დამიგეგმა. კაი, იტოგში ლოგო უნდა დავაკრა. BMW-ს. მიწერთ და. თუ გინდა შენ სახეს დავაკრავ კაპოტზე. არ მინდა ჩემი სახე შეჭიმა უარესია მე დაიმტვრე. ხო და ეხა მე ვფიქრობ რო წააგებ და უეჭველე წააგებ. შენ რა გინდა მითხრა, რაც გინდა ის მითხრა. თუ გინდა მანქანას ხელი დაადე, რომელი გინდა აქედან? რომელი BMW გინდა? ბიჭო, არ აქცირავ შენ რა გინდა შარზე ხო არა ხარ? კაი, თქვი მაშინ რა გინდა. მაიკას ჩაიცმევ ყველგან და ყოველთვის, რასაც მე დაგიმზადებ. რა, შეჭიმა რა ისეთი არ დამაწუხე. არა, არა, ხო. ვანდალიზმი და შარიკა და რაღაცა არა. ჩვეულებრივი ჯანმრთელი იუმორი იქნება და წესები. კაი, всё, აჰა, წესები რა. ჩაო, მოწმე ხარ შენ ისეთ ერთი ორი თვის წინ მოწმე. იტოგში 60-ით მოვდივარ. 60-ით, შეხედე. 60-ით მოვდივართ, აი გეუნები. აი 60 რას ნიშნავს? შენ დოსაპიდან გამოვიდე. მე მაგ სიჩქარეზე კარგად ვწყდები. კაი, 60-ით მოდივართ. 60-ით მოვდივართ. დგას ერთი ტიპი შუაში, მოვნიშნოთ სადაც. ხო. და ეგ ტიპი რო ხელს ჩამოიქნევს, მაქედან ზანოს ვიწყებ მე, ზანოს იწყებ შენ. ზანოს ოღონდ ბერნაუთი სხვა რამეა, ზანოსი სხვა რამეა. მანქანა გვერდულად წავა. მანქანა გვერდულად წავიდეს. კი, მანქანა წავა გვერდულად თორე ესე სწორზე ბოლი კი არ იქნება. ვერ დამეწევი რომ ჩქარდებიო მაგაში ზანო. როგორ? წამოვალ გვერდულად. ამის ვიდეოები ვიცი რომ ტორმოზზე უჭირავს სწორად ვის უჭირავს ტორმოზზე? ჩადის ხოლმე სადღაც. ვის უჭირავს ტორმოზზე? დრიფტერი კი არა ვარ ტორმოზზე. ნაკვალევს იღებს ხოლმე რომ აი 200 მეტრი ვიბუქსავე და 300 მეტრი რაღაცები. მე დრიფტერი არა ვარ ტორმოზზე რო ვიდგე. რუსთავიდან ჩადის მარნეულამდე. რა დრიფტერია ხარ? შეჩიმა შენ დგახარ ტორმოზზე თუ გახარ ვინ ბიჭო? ბერნაუთებს მე. წამო თუ გინდა მანქანაში გაკივლებ, ვინ დგას ტორმოზზე? საბურავს ვერ აკივლებ შეჩიმა მე რა უნდა წამო, всё ჩაარტყე. რა გინდა? კიდე რამე დავამატოთ, ჩაო. არა, მახო ჩაოს ერთი რედ. ჩაოს ვაფშე რა უნდა? ჩაო მაშინ ეს დასამია, გადი აქედან შეჩემა, დასამია. შენ მაიკა ჩაიცვი და ამას რა უყურებ? მაიკა შეჩემა ოღონდ გააჩნია რა მაიკაა რა. გაიჩნია არა ეხა მე დაგიმზადებ ერთ მაიკას იქ. ჩემი სახე იქნება თუ რა იქნება? მოდი აქ შენ, მოდი. აი მაჩიტას მაიკა ჩამარს თუ გინდა, მოდი ჩემთან. არა, აგენზე. კაი, გამები. რავი, კი გავსინჯე და. მადლობა. ბიჭო, მართლა დაბადების დღე გაქვს? ხო, ხო. გილოცავ. რამდენი წლის გახდი? 32. მოდი აქეთ დადექი. ბიჭო, მაზიან აქეთ დადექი. დიახ, იცი. იტოგში მაზიანი გვაქვს, რომ ზანოში გაგასწრებ. ზანოსი რომელია? გვერდულად წავა მანქანა. სიჩქარე რაღაცა დაბუქსავება სიჩქარე. დაბუქსავები დაიწყებს 60-დან და გამოვალ თუ ამ პავაროტიდან და იქამდე ზანოსი გვერდულად ხო და მე ვწი. მომისმენე, ეგ მოტორი ეხლა რაც გვაქვს. ბოლომდე აგრენ შენი ეს მიდის თუ ვერ მიდის? მიდის დ დ დ შვება? მე არ მჯერა ძმა. მაგას დაგენიძლავები რომ მაგას ვერ იზავს. აუ ამან ვაფშე მოკლა ესე წავა და ბა და წამოვა ძმა. კარგი, წყალი. მაჩიტას ვერ. მთავარია შარიკა წამოვიდეს მაგ დროს. კი, კაი, მაჩიტას ვერ გავქვა ჯახა წყალი. შენ ხო მიღებ ხოლმე სულ ეხლა მე უნდა გადაგიღო. აბა მითხარი ეხლა. აა ვაიმე მომემზადებოდი. არა, არა. ამდენი ხანი დადიხარ უკვე ავტოსპორტში რა ხდება? აბა როგორ მოგწონს? შეგიყვარდა არ შეგიყვარდა? იცი რა არის? კი, ზოგადად ფორმულა 1 მიყვარს, ანუ ფორმულა 1-ის გულშემატკივარი ვარ. ფერნანდო ალონსო რო პირველად გახდა მსოფლიო ჩემპიონი 2004-ში, 4-ში თუ 5-ში. აუ, მაქედან 2005-ში. მაქედან ვუყურებ და ალონსოს გულს შემატკივრობდით ხოლმე მე და დედა ჩემი სულ და რაღაცა ესე ვართ, ხო და ეხლა გადმოხვედი რეალურ ავტოსპორტზე. ხო. სიმართლე რო გითხრა, ანუ ჩემი ძმა მონაწილეობს დრაგში. ხო. ხო და მაგრამ მე დრიფტი უფრო მომწონს. აი, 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 ეგ უნდა მეკითხა და უკვე მითხარი რა. ხო. აი, ანუ დრიფტზე მოხვალ უეჭველი. კი, აი, ყველა დრიფტი ახლა პირველში. ხო და აი რაღაცა უფრო ისეთია, იმიტომ რომ დრაგს კარგად ვერ ვუყურებ ხოლმე რა ბოლომდე და დრიფტს აი ზემოდან რო ვუყურებ რაღაცა ყველაფერი ჩანს. ემოციების მეტი მოდის. კი, ხო. აი ნახე ხა პირიქით ხდება, მე ვწერ დრიფტზე მოდის ხოლმე თვითონ მწერს, ეხლა მე ჩავწერი რა. ხო, რაღაცა პირველად მოხდა რომ ვიღაცამ მადლობა, მადლობა შენ. ბუბუ, აი ბუბუ გაიჩნდა. შენ რომელი ბუბუ ხარ ჯერ ეგ უთხარი? ბიჭო, მე კახელი რო მგონი ვარ ყველას და რათა კახელი არა ვარ ეგ ბუბუ. მეორე ბუბუ არ. მეორე ხარ თუ პირველი? იდეაში პირველი ის იყო. პირველი მაგრამ მაინც არა პირველი ის იყო ძმაო. მე სოროქშეთი ზემით რო კათიე, მე სოროქშეთი ზემით რო გამოვდიოდი, ეგ ვაფშე სად იყო კაცი. აბა დღეს რას აპირებ? მოიგებ თუ მოიგებ? ბიჭო, დღეს რას ვაპირებ და როგორც ყოველთვის და როგორც თქვენ სპორტშიც და ჩვენ სპორტშიც ხდება, მზად არასდროს არა ვართ არც ერთ შეჯიბრზე რა. მაქსიმალურად მოვამზადეთ, მაქსიმალურად ცხენები დავწიეთ რომ მომჭიდებულიყავით, რაღაც პროგრამას ველოდებოდით, ვერ გამოგვიგზავნეს. ეგ ნახე ტურბო რო აი ფინიშთან რო გაიხსნა, ეგ ნახე კვადროზე. ხო და ეგ კაროკის თემაში ვართ მაგარ პრობლემაში სოროქზე და M3 სტაბილურად 10-5-ში დადის. გუშინ ხო, მაგრამ 10-5 არ გეყოფა. არ მეყოფა, მაგრამ აი ხა დროებს რო გადავხედოთ, მეოთხე ადგილი მაქვს აღებული მაგ დროით რა. მერე მეოთხე მაკმაყოფილებსო არ ბიჭო, არა, იასნია ეხა ყველა მოსაგებად ვართ აქ მოსული. პროსტ თემა ის არის გუშინ არ გამიგრილებია და უეჭველი 10-ის დაბალს ივლის რა. ხო. გუშინ ძალიან დიდი ხანი idე ხოლმე. ხო, ძალიან დიდი ხანი და რავი რა, იმედები ყოველთვის მაქვს, ცოტა რეაქცია იქ, ცოტა ისა, იმედი არ არის, აი ხა ჩავწერე იმედი. ხო, ვიყავ იმედის ტელევიზიაშიც ვიბაზრე. всё. დავაი წარმატებები, აბა. ძალიან დიდი მადლობა და ჩვენც წარმატებები. მიდი, კაი. სასარგებლო ხაზთან, რომლებიც რატო არ მოხედი უცხარი ესე შენ? ხო? შენ ხო უყურებ ხოლმე ვიდეოებს და შენ თავს უცხარი რა, რატო არ მოხვედი მანქანით? მონიტორზე ისარგებლა. ბიჭო, ის იმის გამეძარა გარეთ სხვა მანქანის და ვარჯიში ხო არ გეზარება? ნუ ხე მივარჯიშე, მერე თელი ღამე მას ვოკინებ და მერე ის მოვიდა, ვაკო მოვიდა. ხო და ესეო გადაიხარე. ხო. ეს წვერი დალიო. ახლა გადავიხარე, დავგე და გამოვიდა. მართლა? საათი ვაშლებ. ასწავლე ხალხს მერე ისე შეო. 5 საათი. მოკინე რა. ისე გადალიე? აი ესე გადავიხარე. ხო. ეს ჭიქით ხალი ესე დავგე. ბიჭო, რაღაც 5 საათი ასწავლე. უნდა დალიო, არა ბიჭო, შოკი უნდა მიცე ორგანიზმს, მე როგორც ვიცი, რომ რაღაცა არასტანდარტული უნდა გააკეთო. შენ რა შეგაშინებს ეჩ? კალიის ვიდეოს ეზედი იმაზე რა, TikTok-ზე ვერ ვიპოვე. ანუ დავიწყებთ დღევანდელ დღეს. ბიჭო, ზირაქას მანქანაზე რას იტყვიე? ა? წესით უნდა რავი. აუ ესე. ეგრე. ძალიან მოსწონს რა. ზედმეტად ცისფერი. მაგრამ ნახე მას. კი, ნახე შეჭიმა დაჟე ფეხით დავდექი თავ და გამასწორ. არა მოდისო, ვერ ავუწყობ. ფეხით გამასწორ ძირალან. მოთა გამასწორ. ო, რავი, სულ რომ ლეგენდები დადის რომ მაგაზე გადავისვი და გამა. ამ სისქე წვიმები აქვს, ე? და რა, რა. ოპა, აი შოურანი რა. ზირაქ, ვის ხვდები შენ? აუ, იმას ეხლა შენ რო დაგევასა. მე მეორე დამევასა შენ. ქართველი? აი მეორეს ხვდები. ოღონდ მარცხენა. ხო რო აქ არის, მაგრამ ნუ გზა არ ჩამოვუყვანი. ო, ნუ გზა რა არა. რაღაცას ინგლისურად რო ეუბნება, ეგ არის. We can do it again. We can do it again. Do it again. წამო სტარტზე გადავიდეთ. ბავშვი ხო წააქცია. მე რა წავაქცია, მან წააქცია. ეგ არის ამას ხელი. ო ეს ეჩემა მე. გააგორე იმის და კონტაქტი იყო შენ გამო, შეჩიმა ეგრევე დისკვალიფიკაცია. ეხლა კიდე რაში ავატიე, იცი? არის და სტეიჯ 2 40 რა. იმინა ჩემი ბულკი ხარ? რაღაცა სიტყვაში. არ ვიცი, ან შენ გამოდი დრაგზე, ან შენ გამოდი დრიფტში. არა, არა, დრიფტში რა მინდა, თუ ჩემი ძმა ხარ. მე მინდა ამის და სულ ავაზ დრაგი რა. რავი, რა. მოდი, არა, შეჩემა ჯანზე იქნება. არა, ხელის გადაწევას ჩაინეკი ვარ. აჰა. ტაირში როგორ წევს რა? მაგრამ შენ მაინც მოგიკეთე. მოდი, მოდი დავწვეთ, გინდა? სადაც გინდა? ჰა? მოდი, სად გინდა? სად გინდა? ერთხელ დადეთ მერსედესის კაპოტი და ერთხელ BMW. წამო. წამ. მალე. ბიჭო, რას აკეთებ? გაასწორი მოდი. მოდი ვინმე საჯი, მოდი ლევან გაასწორი. ერთი წავიდი, მასკვიჩა თუ გინდა გაამწარო, მანქანით უნდა გაასწორო. დანარჩენი ვიღიარი, ამას ვერაფერს ვერ ვუზავ. ისა ზირაკ! ორი ხელი, ხო გაწიე ხელი. ზირაკ, მიდი. მოდი. ხელი გაწიე. არა, არ გადაწიე შალი გატყობს, ზედაკვირა ხელი. მოდი გამისწორე, შეჭება და დავიწყებ ნუ გზარა ასე ეხა. გამოიღე. როგორ დაგისტარტო? შენ ენაზე? ჩვეულებრივ. დავაი. 1 2 3 Don't move. ზირაკ, მოდი ახლა მომეხმარე. გო! კლავი გაასწორე. ვაიმე. კლავი გაასწორე. წამობე იმის. ბაგაჟი როგორ მოგტეხა ეგრევე დაამღავე? ხო ხო ხო. მოდი. მოდი. ბარი ბარში რო ვიღოთ. არა, არა, ბიჭო, დაგიყუნებ. აუ ნიუდობნად ვდგავარ. აი ეხა ესე დავდგები, აი. ხელი არ მოტეხო, თავი. 1 2 3. ოპა! მე ზალა, ხო? მე ზალა. წამო გინდა იმ ნეიტრალზე გავიდეთ. აი მიცუბიში ნეიტრალზე? მიცუბიში რა ნეიტრალია. წამო ეგრევე სასწრაფოში და წაგიყვანე, წამო. წამო. ეგრევე უნდა გავატანო შეჩემა, მოდი აქ. წამო სასწრაფოში შევიდეთ, იქ გადავწიო და წაგებული გაყვეს, ვიცი. ბუნკერზე ძმაო, წამო შენ ლოგოზე. ნეიტრალური, ვიცი. არ მინდა რა. არ მინდა ძმა. გაიგე? გეუნები შენ ლოგოზე მეთქი. წამო სასწრაფოში გეუნები, წამო. მოდი შენ ლოგოზე, მოდი. წამო სასწრაფოში. მოდი შენ ლოგოზე. უთხარი რამე, შეჩემა რო გაგვყიდე ამდენი ხალხი. მე აგიხსენი მე შენ რომ ამასთან ჭიდაობას აზრი არ აქვს. თუ გააკეთებ მანქანით. მოდი რა. დანარჩენი. მიაწექი რა, მოდი ძმაზე გავს. მაჯა გაასწორებინე ლევან. მაღალზე დგას ე. რა მიდი. მეორე ხე კაცი. დავაი, მიდი ესე მიჭე. Ready go. ეხა პირველი შემთხვევაა რომ სუბარუს ბალაში. ახლა 540-ია ის, იმას გაასწორებს. ვინ აბა დადეთ ფსონები ე? სუბარუ რა. ჩემიც სუბარუა შენ? მეც სუბარუ მგონი. შენ ცოტა ინტრიგა მიცვეთ BMW აიღე. რომელ დროშას აწევენ აბა? შეასწრო ბიჭო. პეპელა მოკლა გზაში თუ რა მოკლა? აქეთა დროშა იმაქმე. ოპა, სუბარუ მოუღო. აა, სუბარუ მოიგო. სამი BMW-ში კი ვდგავართ. მათ ხო არ როგორ ხარ? ჯაბა? დაურებ. ისევ. ბიჭო, არა. ახლა ვიწყებთ ერთ კვირაში, ჰა ორში რა. ცოტა პაუზა გვქონდა და კაი ხნის. არა მოხსნის. ახალი სეზონი დრაგის დამთავრებისთანავე ჩვენც დავსტარტავთ რა. ლანჩი გვაქვს წესით. ერთი 6 თვე ვამზადებდით. ა 6 თვე? ხო, ლანჩს. ისა, აი მასკვიჩა აქ არის, მოიწი აქეთ შენ. BMW თუ მერცედესი გითხარი რა ეგ კაცი. მე ვთქვა? აბა იმა არა, იმაში ხელი. BMW და შებაძული ამ კაცს თავი ახლა არაფრის გულისხმობს. ეს ვერ დასტარტავს BMW, აგერ მე და აგერ ჯერ. მოგითხარი ვერ არა, მასკვიჩას გაწმენდებს და ერთი ხუთი ცხენი ემატება უეჭველი რა. ფსონი დავდო? ეს ის შემთხვევა რომ ერთ-ერთი მოიგებს. იმე ის M5 ვნახე ვერ ისტარტება, ვერ ლანჩავს და ამიტომ ამჯერად მერცედესი იგებს. დღეს რაღაცა მე მგონი მერცედესი გრიმი იტოვს, მაგრამ ფინალში ვნახავთ. ხო? აი რაღაცა. გეუნებოდით რომ M5 ვერ ისტარტება თქო და აჰა იგივე. ხო, მაგრამ მეც ხო ვთქვი აზრი არა აქვს. ბიჭო ის ვერ ისტარტება რაღაც სხვის აჯოშებს. მანქანით რო არის ხმას არ იღებს და რაღაც ეხა მანქანით. შენ რომ მანქანით იყავი რა ქენი, ეს მიზადნავს. ბიჭო. მე? ხო, აქ მე და შენ შორის იყო ერთი მოიცა მე რომ მე და მანქანი მე და მანქანი ნაკლი ნახე. რა იყო პერებოი მოგცა? მანქანი პერებოი შენ გაქვს შეჩემა და ძრავი დაშლილი. მე რომ მანქანით ვიყავი რატო არ დამიდექი? არ დაგიდექი? არ დამიდექი. რავი, დევს ვიდეო. რა ვიდეო დევს? რავი შეჩემა მე რო დავაფინიშე შუაში იყავი. მეორე ხრია. არა, შენზე კაი დროში. ამაზე კაი დრო მქონდა ემპიატი ატმოთი ვიწე. ემპიატი ყავს. გაკეთებული ემპიატი ყავს და ვეუნები მოდი დავდგეთ მეთქი და მიხრიალებს. მოდი დადგეთ. მიდი, ეხავე. ეხლავე შემოვიდი. მიდი. წამოდი აი. დღეს უმანქანოდ ვარ. როცა გინდა ამოდი და როცა მინდა? აი აქ. ხო? როცა გინდა. გაგახელი? აჰა. ეს იმდენ მაზიანს აგროვებს. აქედან რომ გადის უნდა წაშალო. 402 მეტრი, აი აქ. როცა შენ ა შალი, შენ გადაიღებ მაგ. ეხლა ის არა დაიცადე კვადრო ავაწყო და რაღაცები არ მაგაზე ნუ ნერვიულობ, მე მოვალ, აგატარებ, ჩამოგატარებ. ჯერ შალიკას ავატარებ ოღონდ. ძრავი გააკეთე და ამოდი. რამდენი ბიჭო, ტიპი რამ სიმუქრება ხოლმე და მაგაით რომ მოდის, სხვას არ იღებს რა. რა შუაშია რამე არ გამიკეთებია, რაც მეთქვია? რა არის? ეს? ამას დარხეული აქვს. ბიჭო. იმენა ეგ რამე მithქვია და არ გამიკეთებია? კი. რა მაგალითად? ჩვენ უნდა დამდგარიყავი და არ დამიდექი აქ. მე რატო არ დაგიდექი? მე არ ვიცი, მე იმიტომ რომ ბავშვებთან რო დავდგი, რას იტყვის მერე ხალხი? აუ, ნახე, აი, პროსტა ყველაფერს იკადრებს ეხა რა, აი მე. კაროჩე, ანუ კითხვა პასუხში ვერ ხარ. აა, კითხვა პასუხი შენი არა, ჯობია. ასკვა. რა უნდა აწვა იმ ჭანდაბას რო გაასწრო ძმა გასწავით. ბიჭო, 9 და 6 გაიარა. გავიგე, ხო თავის დროზე ნახე, 2012 წლიდან რამდენი აქ მოდიოდი მეუბნებოდნენ რა გინდაო, მაგრამ 7 წელი პატიად ვიგებდი და რა ვიცი. ეგ კაიფება. ეგ ხომ არა, რაღაცა გადაუვებ საკითხი, რო გათრიო კიდე. რას უშვებდა ადრე? ოჰო, გაუწმენდა 200 მეტრი. გულზე ნუ გვხვდება. ის აი ეხა მოდი მაზიანი. მოდი მე მოჩმეს მოდი. მე. ნერვებმა უტყუნა. ჩვენ ხო გვყავს მარტი ჰაიაბუსას ძრავით. ეს 1 და 8 Volkswagen Turbo. აა, ტატოზე წითელი გოლფი ძრავი დგას. ჩვენზე სწრაფია, ერთადერთი სმარტი, რომელიც ჩვენზე სწრაფია, მაგრამ ეს სხვა კუზავოა რა. ერთი კორპუსით უსწრეთ. აბა რა იქნება, ნახე მთელი იმ BMW-ს ვერაფერი ვერ უშველის. აა ის აზერების BMW-ია თუ ვინა? არა, ის ფუნჩოა ბიჭო. ფუნჩო? ის სომხები არიან, ფუნჩო. აა ზაწებზე ვერ ვიცანი. ეს რო დარეგისტრირდა არ იცი? და ეს შევედი პოსტი რაფაელ ეგეზარიანიო დრაგზე მიიღო. ვინ წაართვა მანქანა? ეჭკარი არ მიიღო. ეს ის DQ500-ია რო არ მაზავს. არც უშუ არ გაუმაზია. დღევანდელ დღემდე არ გაუმაზია. всё, მავანი გაიყიდა ძმაო, მოიცა. დაჟე შორიდან STS-ი მგონია რომ აწერია. ა? ეს არის პრესტიჟეს დრაგის. აა, მაგდენი არ ვიცი. მოსკვიჩა პროსტა საბურავებს წმინდავს. აი ეხა დრო არის საინტერესო. თოქში ეგ და ის იქნება ფინალი, რა ქვია, მაკლარენი. ეს ხო? კი. და ეგ მოიგებს. ხო, რა მიდის უკან? უკან რას? უკან წამყვანები ხო არის? უკან წამყვანებში ეს ყველაზე მაგრად მიდის. მანქანაა. რამ გაასწრო BMW-ს? ჰა? შალიკ BMW-ს რამ გაასწრო? Volkswagen-მა. სმარტი. სმარტი. ხო, Volkswagen-ი არის, აი ანუ ეგ ეს ბიჭო, აი იმას რატო არ იწერთ? ესაც მერსედესია. აა, ხო, ისე მერსედესია. ისე ესეც მერსედესია ისა. ის 5-დან 2 არა, დევს? ემას 4 დევს ტურბო. ეს მერსედესია. ეს შალიკას შავი კოშმარია. ეს მეოთხედფინალია ეხა თუ აა, ხო, მერვედი, არა. მეოთხედია, ხო, მეოთხედია. ეხა ფინალის თემა წდება. დაველოდეთ. აი ეს არის. არა, მოიგო მერსედესი უნდა მოვიდეს. ერთ-ერთი ფავორიტია, ხო ეს მანქანა? ეს და მაკლარენი რა. ეს და მაკლარენი იქნება ფინალი. ნახოთ აბა. ხო, ფინალი კი, აბა რას ხო ხდება ხოლმე რა. არ მოხდება არაფერი. არაფერი არ მოხდება. არაფერი. ეს მექანიკაა? ავტომატიკა ორი. არც ხარ, ხო? მე რა ვიცი. რაღაცა იყო, აქ ტექნიკური ხარვეზია, თორე ესეთი რაღაცა არ იქნებოდა. რა მოხდა? ვაფშე ვერ ჩააგდო სიჩქარე. ტექნიკური ხარვეზი გამაზა რობოტმა. სიჩქარე? რობოტმა გამაზა, ფრთხილად. რა კერაა რობოტი? კარობკაში. აი ეგაა თქვენი AI და ის. ხო, აი ეგაა შენი თანამედროვე ტექნოლოგია. გადართე რა. ამისი 20000 დოლარი უზის მანქანა და მე ბლატავება ბიჭო. აგატარებ ჩამოგატარებ. შენს კენ ვარ შენ ჩემი. ხო, 20000 დოლარი. რომელი? რომელია ეს? აი რა ვქნათ, მაქსიმალურად შენსკენ ვიყავი, მაგრამ ანუ აი ჩაგჭრათ იმას რა. აი ფაეტონი. რა არის ეს? ხუთწუთიანი თუ? რა კერამ ერთი მოიგო და მეორეზე კარობკამ უმტყუნა და ეხა ხუთწუთიანი აქვს აღებული, იმედია მოასწრებს. ეტექში 8 HP რაც გამოვიდა დღეს, ყველა გაფუჭდეს. ანაურია ის ხულიგანკაზე იმას მახოს ისა მანუალში ქონდა და თავის ურთავდა აგერ ამასაც აჰა აი რატო არ არის 8 HP. ვერ მოასწრებს? არ ვიცი რა ყავს შტეკერი თუა მოვასწრებ. წინაზეც რა პირველ დაეძეს და ეხლა ვაფშე გადაგა. ეხლა ჩავაერთო? ჩავაერთე. აი ეხლა მსგავს რამე ჩამოვწიე. ო ო მიდი, იქნება რამე ქნათ აწიე კიდე რა. მიდი, მიდი. ბიჭო, რო ავწიოთ კიდე ქვემოდან რაღაცა რა. შტეკერი ჩანს. მეტი არაფერი. არაფერი არა. და ტესტერით რომ ნახოთ ეგ შტეკერი მოდის არ მოდის. ნახე რა, ნახე. გადავუშვი. თუ რამეა ჩემ ხუთწუთსაც დავუმატებ და რა ვიცი, კიდე თუ ვერ გებარა. არა, ყველას რო დავუმატოთ არ უშველის, თორე დიდი სიამოვნებაა. მთავარი დრაგზე რისთვისაც რა ქენი შენ? ვინ გამიშვა რომ რამე? ვიდოქში. დღეს ყველა ჩამოვიდა იმაზე, რომ რა კერას და მაკლარენის ჯახი ენახა უკანა წამყვანებში. ნუ კვადროებში გარიკასის, კოლტის და ტატოსი და არც ერთი არ შედგა, ის გაფუჭდა, ეხა რა კერა ფინალში უნდა გადასულიყო უკვე და გარიკამ კიდე ვერ მოასწრო გაკეთება, 5 წუთი დააგვიანა და ვერ არ გამოვიდა. ამ მთავარი დრაგის თემა რაც იყო, აღარა გვაქვს, მაგრამ სამაგიეროდ ეს არის. სამაგიეროდ აი ეს აქ არის, ცოცხალია. ლიდერი ვინ გამოაგდო? ვინ ლიდერი? ცხრაწამიანი მანქანა ვინ გამოაგდო? რომელი? ვინ გამოაგდო? ვინ? დღევანდელი ფავორიტი. აა, გაფუჭდა. მაკლარენი? არა, შეჩემ. რა კერა? ხო. რა კერა გაფუჭდა შეჩემ. გავიგე, ვინ გამოაგდო თქო? იმა შენ შეიდი ნახო. აი ნაცირალა. ვიმე რა. ხომ აიტყვი ბიჭო? რა კერა და ის უნდა ყოფილიყო მაკლარენი ფინალი. კარობკა ჩაესვა. ხო, არა, ბაზარი არა. დეცი ფინალი იქნებოდა. დღეს იყო ორი ზაეზდი, ანუ მაგარი ზაეზდები. გარიკა და ტატო. ხო. და გარიკამ 5 წუთი ვერ მოასწრო თუ 10 წუთი თუ სამი დღე ვერ გააკეთა, ვერ გავიგე. ეგ გაიმაზა და ესეც გაიმაზა. მაკლარენი. აი მე დღეს ვიძახი ძმაო, რომ ფინალი უნდა ყოფილიყო მაკლარენი და ეგ უკანაში და კვადროშიც ხო კაი ფინალი იქნებოდა ტატო და გარიკა. ბიჭო, ეხა სმარტი ისე წავიდა, მე მგონი გაუქაჩავს. არა შენ ჩემ, სმარტი როგორ გაუქაჩავს? რამდენი ქონდა? 10-0. მერე ის 95-ში ბეჭდავს შენ. გავიგე. აბა რა გინდა? სტარტი ძმაო, მე რასაც უყურებ ამ რა მნიშვნელობა აქვს შენ ჩემ მთლიანობაში? ჯეკი ჩანი კი არა, ისე ჯეტ ლის უკეთესი აქვს სტარტი. ფალსტარტი. აქ ეს ასფალტარზე საუკუნის ზაეზდია რა. LS-ია, LS და LS, მაგრამ ერთი წინ დევს, მეორე უკან დევს. ეხა არის მთავარი ზაიაზდი. სულ აბა ვიეს მერსედესი. ოპა, ნახე მერსედესს რამდენი ხალხი მიყვება, ტო. სულ ამას მოსკვიჩ აყავს სადმე. მოსკვიჩ! მოსკვიჩ გაუწმინდე რა. იქით წადი შენ. რა მოხდა, ვერ ბიჭო, ვერ დავინახე. ვერ დავინახე. ო, აა, პროსტა არ ჩანდა და მთავარია. შენ სულავას M6-ით და მე ამ C კლასით, გინდა? თქვენ წეღან ბოტასები კარგად დააჭირეთ. ბოტასები ვათრიე ტიპი, დავკარგე იმინა. ბიჭო, ტიპი მანქანით არაა, არ ვიცი ძმაო. მე უკვე ჩუმად ვარ, всё. მე ჭოკით ხდომაში შეგეჯიბრები, როგორ შენ შენს ერთ-ერთ ძმაკაცზე, როგორ შენს ერთ-ერთ ძმაკაცზე ეძახდი, იმინაო, ე? ნებისმიერი სპორტი თქვი, ნებისმიერი. პინგ-პონგი, ბილიარდი, ცურვა, რა გინდა ძმაო და ნებისმიერ ამაში დავდგე. კაროჩე, შენ თქვი სადაც გაქვს შენი იმედი და მოვა, მე პრობლემა არ მაქვს. წამო, ცურვა გინდა? შენ თქვი შენ სად გინდა და მე მოვალ ყველგან. წამო, ცურვა. всё, დამიძახი როცა გინდა მოვდივარ. აი იმას იღებ. მე კი ვიღებ რა დამღალ. ა ცურვა. გეუნები, სადაც დამიძახებ მოვალ. ცურვა, პინგ-პონგი, ჩოგბურთი. სადაც დამიძახებ ყველგან მოვალ. დავაი, всё, ცურვა. ცურვა თუ დახჭობას თუ გადავიდე. ისი ცურვა. მე? რავი. საბურავი უნდა შევცვალო. ამას თუ გამასწრებსო? არა, რომ მექანიკა, ესე მექანიკა. M6 მithოდიკო? იმიტომ მეორეში რო ვეაგდეთ მაგ. არ ვფასდა შენ ცურვას. ე, მოკვდა ლანჩით. ეს ის კამაროა ჩვენ რო ფინალში შეგვხვდა წინაზე. მაგრად დადის ძალიან და. აი ის 6 და 8 იქ კორვეტი. 6 და 8 არის კორვეტი? ბოს კორვეტი ვიძე ისე, მაგრამ იმას ბალეშიკობ, მაგრამ კორვეტი ვიძე მევასე. სტარტში მოიგებ. 11-3 არ არის, მაგრამ უკეთესი სტარტი შეიძლება ამ კი, 11-3-ში ვიარებ, ორ გადავალ. 11-7-ზე უკეთესად არ ვიარებ. ეხლა რამდენი გაიარა? ვიარე კი არა, 6 და უნდა დავსტარტოთ რა. დავაჭირო? რა გინდა შენ ჩემო? დათო და დავაჭირე შენ ჩემო. ხო, არა, ბაზარი არაა, სწორადაა, კანონიერად, მაგრამ 10 ცალი ამოისუნთქო რაღაცა. რა ამოისუნთქ შენ ახერხინებ ხოლმე რა. დინახე ამას ვის ესე უნდა და. ხო. იმინა ტიპი რა იაღოველია დამუღამე. აჰა, всё, თვალი ჩაუკრა რომ შენსკენ ვარ რა. აი ის ზაეზეც ქვი ერთი ორი წყალი. ეხა ნახე ვის მოვაგებინო მითხარი პულტი ჩემ ხელშია რა. ამა დაძრეული ეს მერსედესები რაც გადმოვიდნენ ყველა უნდა გავყარო. დადექი მანდა სანამ არ დააჭირო. კაი. მოიცა, მოიცა. მანჯარ არ მოიცე ბუბუ. სად ხარ? სად ხარ? დავაი. მინდა იმ რამე რომ იყოს ამას ხო არაფერი არ აწყობს. გამომჯერა. ვინ მოიგო ჩემ? მოიცა. მთხარი რომ მალე დავაჭ. ბიჭო, ლევან მოემზადე, ლევან შენაციე, ლევან. პირველზე არ ქნა და მეორეზე დავაჭ, მეორე. ასილი არის და ჩვენ ვიგებთ, ხო? უცებ. ახე შეჩემა მერსედესებისგან რა მაყუთები გამოვწიე. მაგილა დღის ბოლოს მაგარს გულავ. როგორი შეგრძნება? ჰა? როგორი შეგრძნება? შეგრძნება არ ვიცი, მაგრამ ჯიბე გაიზარდა ბრა. მოსკვიჩ! მოსკვიჩ დაამატე ძმაო, მე ყველაფერი ვქენი. მაგრამ მიდის ის პირიქით. всё, ძმაო, ჩემი გავაკეთე რა, ჯიჯი. თუ რამეა მერე 100 ლარში იტოგში კაი სტარტებს ვალებ. დავაი ბაზარი არ. იტოგში ვიზედებ მითხარი? უკრე ნიშანი დავამუღამო პიზდე. ჰა? არ ვიცი. ის შინაურია, ეს არ ვიცი. ო არ ღადაო, აი სმარტი. 20000 დოლარი 200,000 დოლარის წინააღმდეგ იყო. არა რა, რა სხვა დრო დაისტარტა. არა, შეჩემა გაწესდებოდა ფალსტარტი რო ყოფილიყო, მოიგო. ვინა? როგორ? სმარტ. იქით გაუშვა. მაგი? არა, როგორ, ჰა? 20 სანტიმეტრი გაქვს რა ძვლის გადაბორება შეიძლება. ო, აა! ახე სმარტს რამდენი გულშემატკივარი. ანუ არა, მე იმან გამაზდა რაღაცა, ეხა ორივეს მოუგებს, მაგრამ. კონკიას ხო. ნოდარას რო დაესტარტა თავის დროზე ხო არ ღადაობ. ჩვენ ავტოს ორი ელესი, ორი კორვეტი, ახალი ძველი. იქით მათე არის დრიფტერი, მაგ მონჩი მათეს ვალეშიკოვ, თორე ვიძე ეს ისე დამევასა, იმენა ყიდვა მომინდა. რომელი მოიგებს აბა? კაი არ ვიტყვი, კაი ვიტყვი. ახალი მოიგებს. ახალი მოიგებს. ჩვენ საბურავებზე დგას და მაგიტო მოიგებს. ფინალი, ატმოსფინალი, აქ ჩვენ უნდა მდგარიყავით წესით. გადაობა რა ისი, ეხა იმ კორვეტმა რომელმაც მოიგო ახალმა კორვეტმა, ჩვენ გვეყენა ეგ E92-ზე ეგ საბურავები, იგივე LS ქონდა, იგივე LS არის ყველა LSX იყო. ჩვენ მეორეს ბოლომდე ბუქსაობდით. ესენი ძმაო ნახე დადიან გიჯები. დრაგი მორჩა, საინტერესო ზაეზდები არ შედგა, მაგრამ რაც იყო ყველაფერს ნახავდით. გამარჯვებულს ულოცავ, რა თქმა უნდა, და მთავარი, არხი გამოიწერეთ, დაელოდეთ ახალ პროექტს, მაგარი პროექტი მოდის, მაგარი ჩელენჯი, შემდეგი ვიდეო იქნება სასწაული, ისეთი რაც აქამდე არ გინახავთ. ასე რომ მაგისთვის არხი უნდა გამოიწეროთ, წავედი, ეხა მე გვეჩქარება უკვე.